Volodymyr Zelensky თქვა, რომ სადაც ყველაფერი დაიწყო, იქ დასრულდება და ყირიმი ოკუპაციისგან აუცილებლად გათავისუფლდება. Სწორედ უკრაინის პრეზიდენტმა გახსნა ყირიმის პლატფორმის რიგით მეორე სამიტი, რომელიც ამჯერად ბევრად უფრო მასშტაბური და გლობალურია ვიდრე გასულ წელს. Volodymyr Zelensky-ს შეფასებით, ნახევარკუნძულზე უკრაინის მართველობის აღდგენა იქნება ყველაზე დიდი ანტისაომარი ნაბიჯი და ის ხელს შეუწყობს მსოფლიო წესრიგის აღდგენასაც. Online ფორუმში 60-მდე ქვეყნისა და საერთაშორისო ორგანიზაციის ცების წარმომადგენლები მონაწილეობენ, მათ შორის 40-მდე პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი. ეს კი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იმ ფონზე, რომ უკრაინა ეროვნულ დღესასწაულებს აღნიშნავს, რუსეთის მხრიდან კი გაზრდილია სარაკეტო იერიშების საფრთხე. ყველა გამომსვლელი ფორუმზე ონლაინ ჩაერთო, გამორჩეული იყო პოლონეთის პრეზიდენტი, რომელიც მხარდაჭერის გამოსახატად კიევში პირადად ჩავიდა. ფორუმის მონაწილეებს სიტყვით მიმართა საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა, თქვა, რომ ქართველებისთვის ნაცნობი რაც ახლა უკრაინაში ხდება და ქვეყანას გამარჯვება უსურვა. ყველამ კარგად ვიცით, რომ რუსეთის აგრესია არ დაწყებულა 24 თებერვალს და ყირიმი იყო პირველი გამოწვევა. ის, რაც ხდება უკრაინაში, კარგად ნაცნობია ქართველებისთვის. გაგვეხსნა ძველი ჭრილობები. კრემლის აგრესია მშვიდობიანი მეზობლების მიმართ წარმოადგენს იმ მოდელს, რომელიც საქართველომ უკვე გამოსცა 1921 წელს, 1992 და 2008 წლებში. კარგად ვიცით, რას გრძნობ, როდესაც ხედავ შენი ტერიტორიის ოკუპაციას. გვესმის კარგად იმ ფასის, რომელიც გადაიხადეს და რომელსაც დღესაც იხდიან თქვენი ჯარისკაცები და უკრაინელი ხალხი. მინდა ქართველი ხალხის სახელით გამოხატოთ თაყვანისცემა თქვენს მიმართ და გამოთქვა რწმენა, რომ ეს ბრძოლა დასრულდება გამარჯვებით. ამ რთულ პერიოდში უკრაინელმა ხალხმა შეძლო გაერთიანება და მინდა მოგილოცოთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღება. გამოთქვა რწმენა, რომ საქართველოს მალე მიიღებს ამ სტატუსს. ასევე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ომი დასრულდება მალე და უკრაინა, რომელიც ისტორიის სწორ მხარესა, გამარჯვებული იქნება. ჩვენ უნდა ვიყოთ მკაფიო რუსეთის მიმართ, რომ ის არამხოლოდ უნდა დაუბრუნდეს 24 თებერვლამდე არსებულ პოზიციებს, არამედ უნდა მიიღოს მხედველობაში უკრაინის უფლება საერთაშორისო საზღვრების ფარგლებში აღიარებული ტერიტორიის გათავისუფლების შესახებ ყირიმის ჩათვლით. ყირიმში არასდროს ყოფილი ვარ, მაგრამ სმენია, როგორ აღწერენ მის სილამაზეს პოეტები. 2014 წელს, როდესაც რუსეთმა მოახდინა მისი ანექსია, ვიფიქრე, რომ შანსი გავუშვი, მაგრამ ახლა 2022 წელს დარწმუნდა ნებით შემიძლია ვთქვა, რომ ყირიმს აუცილებლად ვნახავ და მას თქვენ დამათვალიერებინებთ. დღევანდელი კონფერენცია მოწმობს, რომ უკრაინის პარტნიორები ისე ერთიანი არიან, როგორც არასდროს. ჩვენ ვაჩვენებთ, რომ დგავართ უკრაინის გვერდით, ვიდრე საჭიროა. გავაგრძელებთ უპრეცედენტო სანქციებს რუსეთის წინააღმდეგ. პარტნიორებთან ერთად დავეხმარებით უკრაინას ფინანსურად. გავაგრძელებთ იარაღის მიწოდებას. ვმუშაობთ დახმარების ახალ პაკეტზე, რომელიც მოიცავს ახალი სარაკეტო სისტემების, დრონების საწინააღმდეგო ტექნიკის, ჯავშან მანქანებისა და ტონობით საბრძოლო მასალის გადაცემას. ჩვენი კლინიკები გააგრძელებენ დაჭრილი უკრაინელებს მკურნალობას. ღია იქნება ჩვენი შრომითი ბაზარი მათთვის, რომლებიც რუსეთის ტერორს გაურბიან. პუტინი გეგმავს უკრაინის სხვა ნაწილების ანექსიას, ისევე როგორც ეს ყირიმს გაუკეთა. გეგმავს ანექსიასთან ერთად რეფერენდუმის ინიცირებას. ახლა მნიშვნელოვანია, ისე როგორც არასდროს, რომ ყველა ერთად დავდგეთ საერთაშორისო სამართლის საფუძვლების დასაცავად, რაც იმას ნიშნავს, რომ არც ერთ ქვეყანას არ შეუძლია ტერიტორიის მიტაცება ან საზღვრების შეცვლა სამხედრო ძალის გამოყენებით. ჩვენ არასდროს ვაღიარებთ რუსეთის ფედერაციის მიერ ყირიმისა და სევასტოპოლის უკანონო ანექსიას. შეშფოთებული ვართ ყირიმის ნახევარკუნძულზე ადამიანის უფლებების დარღვევის, გაუჩინარების, წამების და მკვლელობის გამო. ეს არის პუტინის ოკუპაციის ბნელი რეალობა. ევროკავშირი თქვენ გვერდითაა და ამას მანამდე გავაკეთებთ, სანამ საჭირო იქნება. პუტინს სურდა ჩამოეშალა უკრაინის დამოუკიდებლობა და უკეთესი მომავლის რწმენა, მაგრამ საწინააღმდეგო მოხდა. თქვენ გახდით ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა. ჩვენი ხალხი ასე ახლოს არასდროს ყოფილა. ჩვენი ერთგულება კი თავისუფალი და დემოკრატიული უკრაინის მიმართ არასდროს ყოფილა ასეთი ძლიერი. დიდება უკრაინას. Slava Ukraina. სამიტის გახსნამდე ანჯეი დუდამ და ვოლოდიმირ ზელენსკიმ პირისპირი მოლაპარაკებები გამართეს. პოლონეთის პრეზიდენტი რუსეთის უკრაინაში შეჭრის შემდეგ კიევში მატარებლით უკვე მესამედ ჩავიდა. ლიდერებმა ერთად გახსნეს ეგრეთ წოდებული სიმამაცის ხეივანიც, სადაც იმ პოლიტიკოსებისა და ცნობილი ადამიანების სახელი და გვარები ამოტვიფრული, რომლებიც უკრაინას რთულ დღეებში გვერდით დაუდგნენ. ერთობლივ პრესკონფერენციაზე ვოლოდიმირ ზელენსკიმ დამოუკიდებლობის დღეს რუსეთის მიერ კიევზე შესაძლო შეტევასაც გამოეხმაურა.
ვიცით, რომ რუსეთის პრიორიტეტი ინფრასტრუქტურულ ობიექტებს ან სამთავრობო ინსტიტუტებზე დარტყმებია. თუმცა ვერ ვხედავ, რომ ბევრი რამ შეიცვალა პირველი დღიდან, 24 თებერვლიდან. რუსეთი ამას მუდმივად აკეთებს. შეუძლია თუ არა რუსეთს გაზარდოს სარაკეტო დარტყმების რაოდენობა. დიახ, შესაძლოა ეს გააკეთონ 23 და 24 აგვისტოს. ეს არის ინფორმაცია, რაც მაქვს. რას გააკეთებს უკრაინა, თუ რუსეთი კიევზე მიიტანს შეტევას? იმავეს, რასაც ახლა. ისინი მიიღებენ ძლიერ პასუხს. სასუხი ყოველდღიურად გაიზრდება და უფრო ძლიერი გახდება. ყველას ეშინია სიკვდილის და არავის სურს ეს, მაგრამ არავის ეშინია რუსეთის და ეს ყველაზე მნიშვნელოვანი გზავნილია. ხალხი დასავლეთ ევროპაში საკმარისად ვერ აცნობიერებს, რას ნიშნავს რუსული აგრესია, რუსული იმპერიალიზმი. აქ უკრაინაში, ისევე როგორც ბალტიის ქვეყნებსა და პოლონეთში, ასევე სხვა სახელმწიფოებში, რომლებიც საბჭოთა გავლენის სფეროში, რკინის ფარდის მიღმა იყვნენ, ჩვენივრად იციან, რა არის რუსული იმპერიალიზმი. ღრმად მწამს, რომ უკრაინა არამარტო თავს დაიცავს, არამედ გაიმარჯვებს კიდეც. რაც შეეხება დონბასში არსებულ ვითარებას, რეგიონში საბრძოლო მოქმედებები კვლავ გრძელდება. დღეს უკრაინის ძალებმა მასშტაბური შეტევა მიიტანეს ოკუპირებული დონეცკში. მჭურვები მოხვდა საოკუპაციო რეჟიმის ლიდერის დენის პუშილინის ადმინისტრაციის შენობას, ასევე სასტუმროს და შინაგან საქმეთა სამინისტროს. რაც შეეხება კიევს, კიევში დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით უსაფრთხოების ზომებია გამკაცრებული.